ხაღანო მშვიდობისა. თქვენ უყურებთ გადაცემას მედიცინის საათი. დღევანდელი ეთერით იმ ინოვაციაზე გესაუბრებით, რომელიც ბათუმის რეფერალურ ჰოსპიტალში ახლახანს დაინერგა. Სამედიცინო დაწესებულებამ პრობლემის გადაჭრა იმ პაციენტებისათვის დაიწყო, ვისაც ჭარბი წონის პრობლემა აქვს. Სიახლეს სიმსუქნესთან ბრძოლას ლაპარასკოპიული ქირურგიით გულისხმობს. კუჩზე ოპერაცია 17 კილოგრამებისაგან გამოწვეული პათოლოგიებისაგან გათავისუფლების შესაძლებლობასაც იძლევა. Მედიცინისაც დღეს ორი სტუმარი ეყოლება. Რა რისკები ახლავს ჭარბ წონას? Რამდენად უსაფრთხო ლაპარასკოპიული ოპერაციით 17 ცხიმისაგან გათავისუფლება? Ქირურგიის შესაძლებლობებსა და პოსტოპერაციულ მდგომარეობაზე დღევანდელ გადაცემაში მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის თერაპიული დეპარტამენტის უფროსი ენდოკრინოლოგი სალომე ხლონტი და მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის ქირურგიული მიმართულების ხელმძღვანელი ზურაბ ჩიხლაძე ისაუბრებენ. თქვენ კი შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 79 25 და დასვათ თემის ირგვლივ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები. Ვიდრე პირველ სტუმარს წარმოგიდგენთ, ვნახოთ სიუჟეტი. Ჭარბი წონა სპეციალისტების მიერ პათოლოგიად უკვე მრავალი წელია აღიარებულია. ნორმაზე ზევით 10-ით და მით უფრო 100-ით კილოგრამის მომატების შედეგად მსოფლიოში ყოველწლიურად მილიონზე მეტი ადამიანი იღუპება. სიმსუქნე ჯანმრთელობისათვის საშიშია მრავალი ფაქტორის გათვალისწინებით. იგი არის ისეთი პათოლოგიების მაპროვოცირებელი, როგორიცაა შაქრიანი დიაბეტი და ასთმა. Ჭარბი წონა ხელს უწყობს არტერიული წნევის მატებას, სახსრების პრობლემების შექმნას და სხვა. გენეტიკით, არასწორი კვების რეჟიმით, უმოძრაობით თუ სხვა მიზეზებით დაგროვილი კილოგრამები შესაძლოა უშვილობის მიზეზიც გახდეს. Ეს უკვე არის მეტაბოლიზმის მნიშვნელოვანი დარღვევები, ჭარბი წონა და შესაბამისად გარკვეული ენდოკრინული პრობლემები ამასთან ახლავს. Ეს არის ჰიპერინსულინემია, შაქრიანი დიაბეტი, ქრონიკული დაავადებისა, რომლის მართვა და მკურნალობა უკვე გაცილებით რთულია, ვიდრე ჭარბი წონასთან ბრძოლა. Ეს რაც შესაძლებელია, გამოიწვიოს სხვადასხვა ფერტილური დარღვევები. Ეს მხოლოდ რაც ენდოკრინოლოგიურ ნაწილს შეეხება, გარდა ამისა ჭარბ წონას თან ახლავს სხვადასხვა სომატური დაავადებებიც, როგორც გულ-სისხლძარღვთა მხრივ, ძვალსახსროვანი სისტემის მხრივ, ემოციური სფეროს დარღვევები და მრავალი სხვა. Კიდევ ერთი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ორგანო, რომელსაც დამატებითი ჯანმრთელობის პრობლემის შექმნა შეუძლია, გულია. იგი ზრდის გულის ისემიური დაავადებების წარმოშობის რისკებს. ჭარბი წონის შემთხვევაში საკმაოდ ხშირია ჰიპერქოლესტერინემია, ანუ იმ ცუდი ეგრეთ წოდებული ნივთიერების ჭარბი რაოდენობით არსებობა სისხლში, რომელიც გულის ისემიურ დაავადებას განაპირობებს. გარდა ამისა, ჭარბი წონის შემთხვევაში საკმაოდ ხშირია გულ-სისხლძარღვთა სისტემის გართულებები და თვითონ გულ-სისხლძარღვთა სისტემის გართულების შემდეგ რეაბილიტაციის პროცესი ამ პაციენტებისა. იქიდან გამომდინარე, რომ ჭარბი წონის შემთხვევაში გულზე ზედმეტი დატვირთვის გაზდის გამო შესაძლებელია გულის ფუნქციის მკვეთრი დაქვეითება და გულის უკმარისობის განვითარება. ჭარბ წონასთან საბრძოლველად დღეს მედიცინა მრავალ მიმართულებას იცნობს, თუმცა ბათუმის რეფერალურ ჰოსპიტალში ეგრეთ წოდებული ლაპარასკოპიული მეთოდით სიმსუქნისაგან გათავისუფლება ინოვაცია. ლაპარასკოპია კუჭის დაპატარავებით წონაში დაკლებას გულისხმობს. სიმსუქნისაგან თავის დაღწევის ეს ფორმა პაციენტებს ყველა იმ პრობლემის გადაჭრის გარანტიასაც უქმნის, რაც ამავე პათოლოგიითაა გამოწვეული. ოპერაციამდელ მდგომარეობაში მდგომარეობასა და პოსტოპერაციის შედეგებზე თავად პაციენტები საუბრობენ. წონა იყო ძალიან დიდი, 250 კილო. ფაქტიურად თვითონ მეც პიროვნება ვიყავი ძალიან ამ წონის გამო ისობით დაკომპლექსებული. ისეთი სირთულე, რაც გადალახვის ამბავში, რაც იქნამდე მიწირდა, ახლა ამ გადასახედიდან გადავხედავ, არაფერი პრობლემა ჩემთვის არ ყოფილა. მომიწესრიგ და შაქარი მქონდა მაღალი, წნევები მქონდა, თავისთავად გულიც უკმარისობა, ეს ყველაფერი უკვე ალაგდა. მატულობდი კატასტროფულად, 225 კილომდის მივედი. უძილობა, წნევა მაღალი, შაქრის დიაბეტი, სახსრების გველი, გულის ავამტყოფობა და ყველაფერი. რამდენი კილო დაიკელით რაბათი? რამდენი კილო ვარ ახლა დაკლებული და 98 კილო ვარ დაკლებული 7 თვეში. 98 კილო. და ახლა ნორმალურად არწნევა მაწუხებს, არც უძილობა. ვერ წვებოდი, ვერ ვიძინებდი, დამჯდარი ასე მძინა, ჯოხი დავდიოდი, კიბეზე ვერავდიოდი, ვერა სათლიდან ვერ გამოდიოდი. ახლა ქალაქში მოვიგლი თავისუფლად. პაციენტები ასევე აღნიშნავენ, რომ ოპერაციის შედეგად მიღწეული ერთ-ერთი უმთავრესი შედეგი შრომის უნარიანობის დაბრუნებაა.
Kidoertxan mogesalmebt, khabatano Salome. Gamarjoba, khabatano Tamona. Didi madloba mozvebisats. Khvens madlobt rom obdzandit. Moqlet metnaqlebat shevakhit im gamoqomizezebs, rasats vtkvat adamini simsoknebde miqavs, tumtsa ai genetika garkolat vtkvat qobis siqvaruli vtkvat gurmanoba da ese shemdeg. Kidev ra faktorebi aris, rasats adamiani vtkvat simsoknebde miqavs, moqlet rom mimovikhlo da shemdeg ukve ushvalt problemaze davitsqat saubars. Es imdenat globaluri problema, sakme imashia rom ara marto geneticuri memcuidreoba, aramarto, erat socialuri factori, rasat romasat saiem factori psapsanti din mișneloba, dar o ertia e cultura cu episomele sarsebops ojaxi de romlis ponze izrdebien, ce ni baușu ebide imioreben imaves rasat hedaven, meores muhriu zogada tendencia, ho, ai strafit schourebis tendencia, roce adamians arsalia, imisat visom sulpasonat, ho, ai uzrunul costavisi cu ebis regimi, izule bulia gadaslam telim soplu, amaze are gadasule, e grețo de buli fast foodis cu ebaze, imitomatsa imagalitat America și e problema cu aris pandemii, san italian totaluri hasiatis, statistica are neamdulat savalalo, imagalitat oriata cels, daba de buli baușu ebistuis, diabetes riski, armoadgen italian mahal procent, ai zustat es riski, are gandverobe buli zonit. Ai es aris es realoba, romasi ce avem copii, de sacar tuloșat es grețo de buli fast foodis cultura aris, nu șele bagan scoa buli. Persi, că de sunt italian popularul, ok. Ce am vaxe netro, endocrinologul dava de bepsit, eus arbit ona, pidi kitați homar aris, cu ați schla endocrinologul dava de bep homar șele bagan, ca te sam ona și mate bisnice. A care este zalian logicuri, nu că rom visa obrot se academiul medicina, care e absolut urât logicuri mancheri geaciu, am spus oameni has. Într-o tipi ori șacrien diabet, romele zdrevantel dres, aris, isevle gaurțele buli, rom, musalod nelici prebi, ai amțelistui, su cu ahemata titmis orgeli molodins, ai escola peri aris, ședegi, simsuknis gaurțele bis. Într-o verificire buli, anu, diagnostire buli șacrien diabet, și raudenoba, dahlobit armoadgens, nahevarze odinau meț, realurat în țiptan și dar epitrazghi arsebops, anua Maisbergis, cuedă națeli, zustat ipareba, ciarbiconi sucan, simsukmi sucan, romelic uke, aramarto, vizualurat knis problema, aramarto, zalien adableps, harisk, realurat schourebis, arabet knis uke, zalien seriozul sapuzvels, imisatis romadamians ganuitarde seriozuli. Როგორც endocrinologiuri probleme და patologiebi, და პირველ რიგში დგას შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2, ისევ ლე სხვა სომატური უამრავი პრობლემები. Ეკოლოგიური და ასე შემდეგ საკმაოდ საშიშია დაავადება. რა თქმა უნდა, აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ დღევანდელ დღეს თვითონ სხემოვანი ქსოვილი, უკვე აღიარებული მეცნიერების მხრივ, როგორც ერთ-ერთი ჰორმონალური სისტემის მნიშვნელოვანი ნაწილი და ბუნებრივია ჭარბი რაოდენობის და ეს ცხიმოვანი ქსოვილი ჭარბი რაოდენობით გამოყოფს ზუსტად იმ ჰორმონებს, რომელიც ძალიან patogenezuri, anu zalien mavnet mokmedeb zogadat organebshi, anu onkologiuri daavadebebis riskebis, da aramarto riskebis, realurat onkologiuri patologiis zrda simsuknit gamoçveuli, ai zustat aris am hormonaluri darvovebit gampirobebuli problemebi. Rodesit ukhleba adamiani ĭარბწონიანი, tsad gadisqvari normasa da patologias shoris. Da ukve sagamgaso mdomareoba. Es norma qoveltvis ganisazgreba, anu nebismier shemtkhovashi თვითონ ადამიანს აქვს საშუალება, რომ ეს განსაზღვროს, ეს ძალიან მარტივია, ეს ხდება გარშემოს, ანუ მუსლის გარშემოს გაზომვით, რომელიც მარტივია, არსებობს სპეციალური დათვი, რომელსაც ჰქვია სხეულის მასის ინდექსის განსაზღვრა და შესაბამისად ყველაფერი ის, რაც აღემატება, ხო, ანუ ჩვენ ვიცით, რომ სიმაღლე წონა, ანუ წონა რეალურად უნდა იყოს, არა მარტო ეს სიმაღლე მინუს წონა, ანუ პლუს კიდე 10%.
nu ar se bosco, mă gândeam, e sac mult martivie, dar am și un tuhași. Vizualul rătăcii liberum, adamianii, cu adgan sa zgos es, dar am artui mi, dar se bosco special urechi de sa șoale pe birita cei liberum, mi se arche. Bravo, Guaria, ce ați onest în burzolist, cu atâta metode de fel. Metode de bisar, tu tari zalian, bravo, le drevan de medicină și mi-mi dau nici norom. RTRT metode, am și un tuhași aris, ai isrum, zeci un sau obrob, de drevan de dres, ai este chirurgiuli metode, nu la parascop, mitumete, rusa este naclep invaziurie, dar rusa cu irtue bien, mahali clas chirurgie, bide, la parascopiul naclep invaziurie, ai esu cu gaz, zalien seriozulat, am rikshi, am urnalobis metode, bis rikshi, de romel și cedis, radcom de sori cu eba, fizicuri activ, eba, medicamentozuri, psihologiuri, factore, bide, am adrăulat, chide chirurgiuli ce are. Bine, când va gaba fi ceptam, temes, ma urbel gol de pe copii, eu le-am văzut în salon, mesa, am avut și de obicei, cum pierd apele terșii, hart, ce ghidzilet, te asfalt, ce ghidhua. Kismet? Caval de vă. Privat în ghidhure, ca el, ne calbat în salon, mesa, ca să-l pierd el, și le es namurat, cargat, și sunt ana, hlosat, calbat în salon, mesa. Ești copul ca să-l ia halat, rat. Ce-a dat mama glaba, dar nu ce-i zileba? Ia ce-i zileba, chiar buțonas, sunt sucneze. Eu fi cred rău, e ghidit spre alie analizo, robot? Cum a găsit? Cum a măglat ce dat fie, le bătă diafană de zet. Că e bătă doar ce doar așa urmă. Ești așa cargat? Diaf? Da, calva, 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 ce ghid cu atu vopt batonov? Ce ghid cu atu vopt batonov? În principiu, și anu care sunt zemidi sau bari de bune brive, rusă ciueni, ai istrazit cu cuiva paracop de ciuen horom, is ძირითადი ჩვენი ასე რომ ვთქვათ პროდუქტების ჩამონათვალე რომელიც ყოველდღიურად არის ჩვენი ყოველდღის რაციონი იქ გაცილებით ნაკლები არის ცილა გაცილებით ნაკლები არის ვთქვათ ბოსლეულის რაოდენობა გაცილებით მეტი არის ნახშირწყლები გაცილებით მეტი სამწუხაროდ არის ცხიმები აი ეს ყველაფერი ის და აბსოლუტურად სწორად აღნიშნა ჩვენ მომაკურებელმა რომ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი არა მარტო მიდრიკილება არამედ რაღაც გენეტიკური მოკვიდრება არამედ თვითონ ხარისხი იმის, რასაც ჩვენ მივირთვებთ. რისი საშუალებაც გვაქვს, ანუ მე როგორც გავიგე, ეს იყო ეს ძირითადად მესიჯი რომ კი ბატონო. კითხვის თემა. ჩვენ ლაპარასკოპულ მეთოდებზე საუბრობდით და აი ვიდრე გადავალთ უფრო რთულ შეკითხვებზე, უფრო საინტერესო. განმარტოთ მაყურებლისთვის რას გულისხმობს ლაპარასკოპია, რა მეთოდია და ვთქვათ რა ხდება ამ დროს ადამიანის ორგანიზმში. და მოდი შევთანხმდეთ რომ მეორე ნაწილში ჩვენ გვეყოლება ექსპერტი ქირურგი, რომელიც აი ამ კითხვაზე ჩემზე გაცილებით უფრო აკადემიურად ვუპასუხებს. Უბრალოდ ლაპარასკოპია ზოგადად ნიშნავს რა თქმა უნდა ქირურგიულ ჩარევას. Მაგრამ ამავდროულად ეს არის თვალისწინებს დიდ ჭრილობას და ბუნებრივია აქედან გამომდინარე, ნუ ეხლა ოპერაციული ჩარევა ყოველთვის ითვალისწინებს რაღაც ესეთ ინტერვენციას, მაგრამ ამ შემთხვევაში ყველაზე მთავარი რომ ის რეაბილიტაციის პერიოდი რომელიც ჭირდება პაციენტს და მე მინდა გითხრათ რომ ეს არის ძალიან სერიოზული შრომა დაწყებული მომზადების იმიტომ რომ იცით რა აი ამ პაციენტებს აი თქვენ ნახეთ ინტერვიუ იმ ჩვენი პაციენტების რომლებაც უკვე გაიარეს და ნახეთ როგორი ბედნიერები იყვნენ და ჩვენც ვართ ნამდვილად მათთან ერთად ბედნიერები ეს არის სერიოზული შრომის შედეგი მანამდეც და ოპერაციის შემდეგ მეტაბოლიზმი იცვლება ძალიან მნიშვნელოვნად და ამას ჭირდება ყველაფრის ახლახელი შეწყვა და შესაბამისად მომზადება და მე კრიტერიუმებს თუ განსაზღვრავთ და აი რა არის საჭირო რა ტიპის მომზადებას გადიან ოპერაციამდე და თუ არის ისეთ შემთხვევა როცა უარსეუბნებით პაციენტებს ამ ოპერაციაზე ვიცით რა რა თქმა უნდა როგორც ნებისმიერ ქირურგიულ ჩარევას
შეიძლება კონდეს უკუჩვენება. უკუჩვენებას წარმოადგენს ნებისმიერი მწვავე მდგომარეობა, ბუნებრივია, რომლის პერიოდში უბრალოდ არ შეიძლება არც ოპერაციის გაკეთება და არ თქვათ, მიდომეთეს ისეთ ოპერაციას, რომლის შემდეგ უკვე ვითარდება მთლიანად შეცვლა მეტაბოლიზმის ორგანიზმის. მეორეს ხრივ ძალიან ხშირად აი ეს ეგრეთ წოდებული კომორბიდი, ეგრეთ წოდებული დამხლები და ავადებები, რომელიც კი პირველ პლანზეა, ზუსტად ას არიან განპირობებული იმ კატასტროფულად ჭარბი წონის და თქვენ ნახეთ ეს кейსები, რისიც წარგენა იყო ეთერში და ის ინტერვიუები, ინტერვიუს შინაარსი ალბათ, ნუ 200 კილოზე მეტი, როცა ახალგაზრდა მამაკაცია პირველი ჩვენი პაციენტი იყო, პირველი ვისთანაც ინტერვიუ აიღეთ თქვენ, რეალურად წონა იყო მართლაც კატასტროფული, ანუ იქ იყო სერიოზული დარღვევა, არა მარტო მეტაბოლიზმის, არამედ უკვე ჩამოყალიფებული დიაბეტი, ამას მოყოლებული უკვე უამრავი სახსროვანი პრობლემები. ანუ ადამიანი ესეთ ახალგაზრდა ასაკში იყო ინვალიდი. ანუ არსებობს უკუჩვენებები, ეს ყველაფერი ინდივიდუალურია. გამოკვლევის ნუსხა აუცილებლად ითვალისწინებს ჰორმონალური სპექტრის ყველა მიკროელემენტების, ყველა სასიცოცხლო მნიშვნელოვანი პარამეტრების, ანუ ეს მიდის სრულფასოვანი ძალიან სერიოზული შესწავლა ყველა პროცესების ორგანიზმში, იმიტომ რომ ოპერაციის შემდეგ უკვე პაციენტი იმყოფება სულ სხვა გარ, მისი მეტაბოლიზმი უკვე განიცდის სულ სხვა რეჟიმს და ამისთვის უნდა იყოს მომზადებული და ეს მომზადება ზოგიერთ შემთხვევაში გრძელდება უფრო ხანგრძლივად, აი ზუსტად ის ასაც მე შემეკითხეთ, იმიტომ რომ ჭირდება მომზადება, ზოგიერთ შემთხვევაში არც ისე ხანგრძლივი პერიოდი ამისთვის არის საჭირო. მაყურებელი გოლდება ქალაქზე, უცილებას გავაგრძელებთ. საღამომშვიდობისად, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა? გამარჯობა. გამარჯობა. Кисмент. Сагамом шудовиса. Камарджобат. Алло. Шегицлет дасват шекитва. Итит ра, მე მაინტერესებს ერთი დეტალი, ალბათ ნიუანსი არა, რაღაც ისეთ უხერხული, მაგრამ ეს რამდენად აგრესიული არის პიროვნება, რომელსაც ჯარბი წონა. აი ფსიქიკასთან მაინტერესებს. მე მაგალითად ვისაც ვიცნობ, აი მეტნაკლებად აგრესიულები არიან. გავიგე. დიდი მადლობა. მადლობა კითხვისთვის. ძალიან საინტერესო შეკითხვა და სხვათაშორის ეს ზუსტად ის ნაწილი, რომელიც აუცილებლად უნდა განვიხილოთ ჩვენ. საქმე იმაში, ადამიანი რომელსაც რეალურად აქვს და მეთუმეტეს ჩვენ საუბრობთ ძალიან მაღალი ხარისხის სიმსუქნეზე, ძალიან დიდ წონაზე, ძალიან სერიოზულ ჰორმონალურ კვეცვილებებზე, ამ ადამიანებს ძალიან ხშირად აქვს ძალიან სერიოზული ფსიქოლოგიური პრობლემები. ადაპტაციის გარემოსთან, ადაპტაცია სოციუმში, ადაპტაცია კოლეგებთან, სამუშო ადგილზე დამკვიდრე უამრავი პრობლემები. ნუ რა თქმა უნდა ფსიქოლოგია და კომპლექსი, რა თქმა უნდა კომპლექსია, ბუნებრივია, იმიტომ რომ ადამიანი არის ძალიან სოციალური, დამოკიდებული აბსოლუტურად, ნუ იმ ემოციებზე, იმ ადამიანების მიერ, რომლისგანაც შედგება მისი ყოველდღიური ცხოვრება, ხო? ანუ ბუნებრივია, მას როცა არ აქვს არანაირი კომფორტი, იმიტომ რომ ნუ წარმოიდგინეთ, ახლა ადამიანი რომლის წონა არის 260 კილო, ელემენტარულად მას სჭირდება რაღაც განსაკუთრებული ტრანსპორტში ადგილი, ხო? აი რაღაც საჯარო ადგილებში ეს რაღაც განსაკუთრებული ამისთვის კომფორტი. ჩვენ ამისთვის არა ვართ არც მზად და არც ორიენტირებული. იმიტომაც ამ შეკითხვაში არის რა თქმა უნდა რაციონალური ის, რომ ბუნებრივი ადამიანს აი ამოდენა დეპრესიის და ფსიქოლოგიურ რაღაც პრობლემების ფონზე შესაძლებელია, რომ კონდეს რაღაცეთი დეპრესიული მოვლენა, რომელიც გამოიხატება, ნუ თქვენ ალბათ კონდეთ ეს შემთხვევები, როცა ეს შეგვდა რაღაც გარკვეულწილად დეპრესია. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჭარბი წონის მქონე ადამიანები ყოველთვის გამოირჩევიან გაცილებით უფრო ეგრეთ წოდებული რბილი ხასიათით და უფრო ტოლერანტობით. Ну, ესეც არის საკმაოდ ისეთ სამეცნიერო ცნობილი ფაქტი არის და ну, ეტყობა ის შემთხვევები, რომელიც შეგვდა ჩვენ მაყურებელს, აი ზუსტად ამასთან იყო დაკავშირებული, რომ აი რაღაც კომპლექსების და ფსიქოლოგიური და სოციალური პრობლემების გამო ეს გავლენა უკვე მოახვედრა ამ პრობლემამ ადამიანის ქცევაზე და გამოიხატა აგრესიაში.
არის ისეთი შემთხვევები, როდესაც თქვათ, გადის მოსამზადებელ პერიოდს პაციენტი ამ ოპერაციისთვის, ვერ მიდის ბოლომდე, რომ არ რაღაც მიზეზები, რის გამოსწორება სხვა შეუძლებელია პრაქტიკაში თუ ხდება ასეთ შემთხვევაში, რაც ეგ კუჭისყრული ან სხვა ისეთ გართულებები. Კი ბატონო, იცით რა შეა საქმე, დღევანდელ მედიცინაში, თან მიტომეთეს ბათუმის რეფერალური საავადმყოფო არის ნაწილი უდიდესი სამედიცინო კორპორაცია ევექსის. ფაქტობრივად ყველა ტექნოლოგიები, ყველა თანამედროვე დანადგარები, ყველა თანამედროვე მკურნალობის მეთოდები ჩვენ პაციენტების არის ხელმისაწვდომი, რა თქმა უნდა, მე კიდე ერთხელ ვამბობ, არსებობს აბსოლუტური უკუჩვენებები, თუმცა იმ პაციენტებში, რომელიც ჩვენ მოგმართეს და რომლებიც ძალიან წარმატებულად უკვე გაიარეს, მათ შორის ოპერაციული მკურნალობა და შემდგომი რეაბილიტაციის პერიოდი, იმ პაციენტებს, ვინც ეხლა არიან მოლოდინში ამ მოვლენის და თქვენ დღეს შეხვედრაზე რომ მიყავით, ნახეთ რომ რამოდენიმე იყო, რომელიც ამის მოლოდინში არის, რეალურად ესეთი გადაუჭრელი სამედიცინო სერვისის თვალსაზრისით პრობლემა არ გაჩნიათ. რა დარგის სპეციალისტები ხართ ჩართული აი ამ მოსამზადებელ პროცესში? Გარდა თქვა ენდოკრინოლოგებისა და ქირურგებისა. Აქ ძალიან დიდი ნიშა და ძალიან დიდი ფაქტორი არის ოჯახის ექიმის, ხო? იმიტომ რომ ნუ დაზღვევის სისტემა, ის სისტემა რომ მაინც მეთვალყურეობას აწარმოებს უკვე ოჯახის ექიმი, საკმაოდ მნიშვნელოვანია. მოტივაციის თვალსაზრისით ენდოკრინოლოგთან ერთად არის ჩართული, ბუნებრივია. ოჯახის ექიმი პროფილის მიხედვით, ანუ რა დაავადებასთან რეალურად გვაქვს საქმე. თუ პაციენტს უკვე აქვს აღსროვანი პრობლემა, უკვე ვრთავთ ჩვენ შესაბამისი პროფილის სპეციალისტ, თუ აქვს ალერგიული მოვლენა, უკვე ჩართული არის ალერგოლოგი, მერე უკვე მომზადების პერიოდში ბუნებრივია, რომ უკვე ანესთეზიოლოგი ირთვება, შემდეგ უკვე ისევ ინტენსიური თერაპიის პალატის ექიმი. ამბულატორიულ მდგომარეობაში გადის აი ამ მომზადებას პაციენტი თუ სახლში? პირობებში, ძირითადად ამბულატორიულ პირობებში ბუნებრივია, ნუ იმიტომ რომ თუ ადამიანი იმყოფება რაღაც მძიმე კომორბიდული მდგომარეობის გამო გადის მკურნალობას, ის არ არის ის სასურველი პერიოდი, როცა უნდა ვიფიქროთ მსგავს ჩარევაზე. თუმცა იყო ისეთ შემთხვევა, ერთ-ერთი პაციენტისაგან დღეს ხონაიღეთ ინტერვიუ, როცა რეკომენდაცია მიეცა ზუსტად იმ პერიოდში, როცა ის იმყოფებოდა ინტენსიური თერაპიის პალატაში რაღაც ძალიან მძიმე გულის პრობლემის გამო, ძალიან სერიოზული სუნთქვის პრობლემის გამო და ის ზუსტად მაშინას მიეცა მას რჩევა, იმიტომ რომ ეს უკვე სასიცოცხლო ჩვენება იყო ამ ოპერაციის ჩატარება. ანუ როგორც კი მწვავე პერიოდი, რაღაც კომორბიდული დამხლები, ამ სიმსუქნესთან დაკავშირებული დამხლების დაავადება გვაძლევს საშუალებას, რა თქმა უნდა, ამ პაციენტისთვის არის ნაჩვენები მსგავსი ჩარევის ჩატარება საჭიროება. სამწუხაროდ დრო სწრაფად გადის და მე აუცილებლად მინდა კითხოთ ბოლოში კითხვა, აი რამდენად არის დგას ის პრობლემა, რომ პაციენტები დროულად ვერ აღიქვამენ აი ამ წონის პრობლემას, უკვე გართულებული ფორმით მიმართავენ სპეციალისტებს, რა მნიშვნელოვნად მიგაჩნიათ, რომ ისწავლონ ადამიანებმა ეს კულტურა, რომ დროზე აკონტროლონ წონა ან უკვე უკონტროლო სიტუაციის შექმნის შემთხვევაში მიმართავენ სპეციალისტებს და თქვენ უკვე გაეცით პასუხი ფაქტობრივად, ხო? იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხია, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, ჭარბი წონა, მეტაბოლური სინდრომი და სიმსუქნე არის ქრონიკული დაავადება, ისეთივე როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი, როგორიც არის ჰიპერტონული დაავადება. ამ დაავადებასთან არის საჭირო მუდმივად ბრძოლა, მუდმივად ყოველდღიური დაწყებული კვები და მთავრებული ფიზიკური აქტივობით. ანუ ეს არის ქრონიკული დაავადება და აქედან გამომდინარე ეს არის ძალიან სერიოზული სამიზნე თემა, რომელსაც ჭირდება მოვლა, ყველანაირი აქტივობა და ნუ უკვე სამწუხაროდ როცა კარგია ძალიან, როცა ეს ყველა მეთოდი არის გამოყენებული და ვთქვათ კატასტროფული ხარისხის სიმსუქნემდე არ არის ეს მისული, მაგრამ აქვე უნდა ვიცოდეთ, რომ უკვე არსებობს აი ესეთი ქირურგიული ჩარევის საშუალება მიმართონ რეფერალურ ჰოსპიტალს. მიუმედეს უკვე ევიდენსის ან მტკიცებითი მედიცინის თვალსაზრისით ეს უკვე მიღებულია მთელი მსოფლიოს მასშტაბით, როგორც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო ჭარბწონ, არამედ მეტაბოლურ სინდრომთან და სიმსუქნემ
უკნესთან, არამედ დიაბეტთან მიმართებაში ბრძოლის მეთოდი. Salome პირველი ბლოკისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. Დრო პირველ ნაწილში ჭარბწონასთან დაკავშირებულ პრობლემებსა და მისი ლაპარასკოპით გადაჭრის მოსამზადებელ პერიოდზე მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის თერაპიული დეპარტამენტის უფროსი ენდოკრინოლოგი Salome Khlonti გვესაუბრა. Ჩვენ რამდენიმე წუთში ახალ სტუმართან ერთად დაუბრუნდებით და გველოდეთ. Isargeble Eld Company's Autosesxit shetsvalet zveli akhli da miighe autodazgveba sachukra gaetsani chvens pirubebsats da gaagetet konivruli archevani. Siakhle Rico Credit-shi Salombardo sesxebi 1.5% kholo ipoteka 2%. Rico Credit-i Darbazi Alexandria gtavazobt sakortsino da sabanketo momsakhurebas. Darbazi 7 personaze, gamotsdili momsakhure personali. Dahvatili designi, Korzilis organizeba, Korzilis galamaze bistuis hola sajiro inventari, Helis moceris ceremonia, Sakurzino baneri sasurveli designit, Original uripoto gadadeba, Studio uripoto sesia, Hmishamzari studiis momsahureba, Musical uripende bizadat snobadi sahebis motreva, Kartuli datanam drovecekuis choreografia, Reshmobi, Surprizi sa orela damias, DJ programa, Professional uripeirvergi. Gadai khadet, tkveni saotsnebo khortsili Aleksandriashi. 2 tslis ganmavlobashi. Kheli moezera Evrokavshirtan asotsirebis shetakhmebas. Shemtsirda okupirebul territoriata aghiarebis ritsqvi. Sakartvelom NATO-sgan miigo gadzlierebuli tanamshromlobis paketi. Sheyaragebul zalebshi khelpasebi gaizarda 20-25%. საერთაშორისო მისიებში დაღუპული სამხედრო ოჯახების კომპენსაცია გახდა 100,000 ლარი. დაღუპული სამხედროების ოჯახებს დაენიშნათ ყოველდღიური კომპენსაცია 500, 2015 წლიდან კი 1,000 ლარი. საქართველოს მთავრობა, ცვლილებების 2 წელი. Jordanias Institute-ი გთავაზობთ ქალისა და მამაკაცის უშვილობის და რეპროდუქციული დარღვევების სრულყოფილ გამოკვლევასა და მკურნალობას. Დახვეწილი ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილ ლაბორატორიაში, ექოსკოპიას, ვოლუსონის და Samsung A30-ის გამოყენებით, საშვილოსნოს მილების გამტარიანობის დადგენას ციფრული რენტგენის გამოყენებით, მოზარდ და გინეკოლოგიას, გინეკოლოგიურ, ზოგად და ჭარბი წონის კორექციას ენდოსკოპიური ქირურგიის გამოყენებით, ხელოვნურ განაყოფიერებასა და მასთან ასოცირებულ თანამედროვე გენეტიკურ კვლევას. Liberty Bank გთავაზობთ Salombardes სესხს ყველაზე მაღალი შეფასებით და ყველაზე დაბალი საპროცენტო სარგებლით საქართველოში. ინფორმაციისთვის დარეკეთ 245-55-00. AVG Salon-ი Decor Plus-ი გთავაზობთ მაღალი ხარისხის, დახვეწილი გემოვნების, თანამედროვე და კლასიკური სტილის საძინებლებს, სამეულებსა და რბილი AVG-ის კუთხურ მოდელებს. Decor Plus-ში შეგიძლიათ შეიძინოთ სხვადასხვა ფერისა და ზომის სამზარეულოს გარნიტურები. მაღაზიაში მოქმედებს უპროცენტო განვადება. Ერთად შევარჩიოთ AVG თქვენი ინტერიერისათვის. Ბათუმი, დაბა ხელვაჩაური, თვითონ ხალვაშის გამზირი 326. Telefoni 21-88. Მრავალსართულიანი სახლი ზღვის სანაპიროდან 150 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, 500 კვადრატული მეტრის ტყეპარკი და უფასო საკუთარი ავტოსადგომი. ისარგებლეთ უპროცენტო განვადებით წინასწარი შენატანის გარეშე. შეიძინეთ ბინა ბათუმში თვეში 1000 ლარიდან. Სახლს გააჩნია XPS, ბოდა ჰიდროიზოლაცია, მინიმალური ფართი 50 კვადრატული მეტრიდან იწყება. Სურველებს შეუძლიათ შეიძინონ ბინა უკვე დასრულებულ სახლში. 1 კვადრატული მეტრის ფასი $400-დან იწყება. მისამართი ბათუმი ინასარი ზისრვა. Telefoni 599-27-27-27. Siakhle Rico Credit-shi Salombardo sesxebi 1.5%. Kholo ipoteka 2%. Rico Credit-i Salombardes sesxebi 2% ჯარიმის გარეშე გადახდის უნიკალური გრაფიკით. Gaitsanet chvens pirulebsats da gaagetet konivruli archevani. Saremonto masalebis magazia takseli otsnebis sakhli. Gtavazobt 200-მდე სახეობის შიდა და გარე კარებს. Nestgamzle magnesium oxide-ის ფილებს, კვარცის, გრანიტის, მარმარილოსა და კერამიკულ ფილებს, ეკოლოგიურად სუფთა უმაღლესი ხარისხის დიოს საღებავებს, ლამინირებულ პარკეტს, წყალგაყვანილობისა და სააბაზონოს მოწყობილობებს და სხვა სამშენებლო მასალებს. დაბალი ფასები, ხარისხიანი პროდუქცია და ხარისხიანი სერვისი. Მოიწყეთ თქვენი ოცნების სახლი ჩვენი მასალებით. Ოცნების სახლი, ბათუმი,
Aeroportis Gzatke Cilino Verioci, Pushkinis 27, Aghmasheneblis 58, Telefoni 577 200 300. 2 წლის განმავლობაში პოლიცია აღარ არის პოლიტიზირებული. განადგურდა უკანონოდ მოპოვებული პირადი ცხოვრების სამსახველი 155 დისკი. აშენდა და რეკონსტრუქცია ჩაუტარდა შინაგან საქმეთა სამინისტროს 100-ზე მეტ ობიექტს. განახევრდა საპატრულო ჯარიმები. გამკაცრდა ნასვამი მძღოლების მიმართ სანქციები. 7 მილიონ ლარზე მეტით დაფინანსდა ფეხბურთი, რაგბი 5 მილიონით, კალათბურთი 2 მილიონზე მეტით. სულ სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამით ქართული სპორტი დაფინანსდა 47 მილიონამდე ლარით. საქართველოს მთავრობა, ცვლილებების 2 წელი. საუკეთესო ფასად $480-დან საუკეთესო ადგილზე ბინა ბათუმში 43-დან 78 კვადრატულ მეტრამდე ბინის ფართობი თქვენ თვითონ შეგიძლიათ აირჩიოთ და მშენებლობის დასრულებამდე სურვილისამებრ გადადიხროთ. გაითვალისწინეთ, ჭერის სიმაღლე 3 მეტრი და 30 სანტიმეტრია. ბინას ექნება საკუთარი ავტოფარეხი, ეზო ბავშვთა გასართობი ატრაქციონებით, სკვერი დასვენებისთვის და რაც მთავარია, ის ზღვიდან სულ რაღაც 400 მეტრითაა დაშორებული. ჩვენ შეგიწყობთ ხელს თქვენი უკეთესი მომავლის მოწყობისათვის. MGM Group. ჩვენთან ურთიერთობა თქვენი მომავლის გარანტია. 574-320303. 574-316-0200. სიახლე რიკო კრედიტში. სალომბარდოს ესხები 1.5%. ხოლო იპოთეკა 2%. რიკო კრედიტი. ირჩევთ ახალავეჩს, აახლებთ ძველავეჩს, ქმნით ახალ დიზაინს. მიიღეთ გადაწყვეტილება ჩვენთან ერთად. ავეჯის მწარმოებელი კომპანია Randi. 577-45-0020. Elt Company ვალუტაში დანაზოგზეკ თავაზობთ უპრეცედენტოდ მაღალ საპროცენტო საფერავს 14%. მიიღე მეტი, ვიდრე სხვაგან. მედიცინის საათი პირდაპირ ეთერში დაგიბრუნდათ. გადაცემის მეორე ნაწილი სტუმარია მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის ქირურგიული მიმართულების ხელმძღვანელი ზურაბ ჩიხლაძე. თუ კი გსურთ თემის ირგვლივ მიიღოთ პასუხები თქვენთვის საინტერესო შეკითხვებზე, დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში ნომერზე 27-79-25. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო ზურაბ და მინდა პირველი შეკითხვით გადმოვიდე, რა როდის დგება აი ლაპარასკოპიული მეთოდით ჩარევის აუცილებლობა, ჩვენება როგორი ამ შემთხვევაში? მოდით თავიდან ასე შევთანხმდეთ, რომ ესე იგი ოპერაციული ლაპაროსკოპი არის ოპერაციული მეთოდებისგან ერთ-ერთი, ესე იგი რაღაცა გადაწყვეტილება გზის მიღებს, თორე ოპერაციის მოცულობა კიდეს იქნება ლაპაროსკოპიული ანღია მეთოდით ოპერაციის შემთხვევაში ერთი და იგივეა. ესეი მოცულობა ოპერაციისა, ასევე ცალ-ცალკე განისაზღვრება ინდივიდუალურად იმ ავანტყოფისათვის, რომელსაც ჩვენ ოპერაციას უკეთებთ. ეს არის დამოკიდებული მასის ინდექსზე, მის ფსიქოლოგიურ განწყობაზე, ასე ვთქვათ, მის დაკვეთაზე და ნებაზე, ფსიქოლოგიურ განწყობაზე. ამიტომ ჩვენ თუ ვილაპარაკეთ მეთოდის უპირატესობაზე, რომელიც ჯობია, რა თქმა უნდა ლაპაროსკოპიური მეთოდი ჯობია, იმიტომ რომ ეს არის დამსუკველი, ნაკლებ ტრამული ოპერაცია, რომელიც ვთქვათ ღიაწესისაგან ოპერაციისაგან გასხვავდება იმით, რომ რამოდენიმე ნახვრიდან, 5-6 ნახვრიდან კეთდება ის დიდი ოპერაცია, რომელიც ჩვეულებრივ 3-4 საათის განმავლობაში შეიძლება მოიქცეს. მუცელზე არის ეს ნახვრეტი? რა თქმა უნდა, ეს მუცელზე არის მოქმედი, ძირითადად ეს ნახვრეტები მდებარეობს ჭიპის ირგვლივდან მარცხენა მხარეს, მუცლის მარცხენა მხარეს, რაც ოპერაციის შემდგომ პერიოდში არ ზღუდავს ამ პაციენტის გადაადგილებაში, მოძრაობაში და პრაქტიკულად ისინი 2-3 დღის შემდეგ გაწევის შეიძლება იქნას სამოტოფოდან. ამით რა თქმა უნდა ლაპაროსკოპიური მეთოდი შეუდარებელია და ის ნამდვილად. აი, იმავე დღეს ეწერება პაციენტის სახლში. ნუ იმავე დღეს შეიძლება არა, მაგრამ პრინციპში შესაძლებელი არის, თუ ეგ ავთხობს აქვს მეთვალყურეობის საშუალება ექიმის, 6 საათის შემდეგ იქნება საწევლის სტაციონარიდან. და იმავე ვადა შეუძლო თქვა ჩაოლებრივი ცხოვრების რიტმს დაუბრუნდეს, თქვა იგივე საჭის მართვა და ასე შემდეგ. ნუ დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში ადამიანს შეუძლო თუ ძიმე ფიზიკური შრომის მოვაწე არ არის პიროვნება, ამას შეგვიძლია ერთი კვირის განმავლობაში ჩვეულებრივ თქვათ, ისე თქვათ, არამძიმე ფიზიკური სამუშაოს პირობებში შეიძლება დაუბრუნდეს თავის საქმიანობას. როგორ იწყებს ოპერაციის შემდეგ კუჭი მუშაობას? თქვათ, იზრდება ფუნქციები, მცირდება ან მომნელებელი სისტემა რამდენად გამართულია ასეთ დროს? ისეთ მოდით ასე ვთქვათ,
რო რა სიტუაციის ეს ოპერაცია და რა ტიპის ოპერაცია იქნება ძირითადად ბარიატრიულ ქირურგიაში. მაგრამ ლაპარასკოპიაზე რო გავაკეთოთ აქცენტი, დიახ. ძირითადად ბარიატრიულ ოპერაციაში ქირურგიული ჩარევა ეს არის ასე ვთქვათ საბოლოო მომენტი, როცა ესე იგი პაციენტს უკვე უკან დასახევი გზა არ აქვს ასე ვთქვათ. ეს არის ის შემთხვევები, როცა მასის ინდექსი 35-40 ჭარბობს. თქვენ ნახეთ ასეთი პაციენტები რომელიც ყოველ შემთხვევაში რომელსაც 230-252 კილოგრამიც უნდა ჰქონდა და ერთ-ერთ მათგანმა ასეთი ოპერაციის შემდეგ დაიკლო 160 კილოგრამი. ესე იგი და რა შემთხვევაში ჩვენ ვთავაზობთ ოპერაციულ მკურნალობას. ესე იგი არის ორი როგორც მოგახსენეთ ორი ტიპის ოპერაციები. ერთი არის რესტრიქციული ტიპის ოპერაციები, მეორე მალაბსორბციული. და მესამე ესე ვთქვათ კომბინირებული ოპერაციები იმის და მიხედვით თუ რა სიმსუქნის არის ადამიანი, რა სიმსუქნის არის ადამიანი, რა თანხლები დაავადება აქვს და რა გვინდა ჩვენ მივიღოთ ყველაფერი ამისაგან. ესე იგი ვთქვათ პირველი ნაწილი რესტრიქციული ოპერაციები, ეს არის ძირითადად ოპერაციები რომელიც ამცირებენ კუჭის მოცულობას. რა თქმა უნდა ეს ოპერაციები ლაპაროსკოპულად კეთდება და მხოლოდ რესტრიქციული ოპერაციების განხილვა შეიძლება ნახევარისაგან 1 საათამდე გრძელდებოდეს. და ამავე ოპერაციებში შედის კუჭის ბანდაჟირება, ესე იგი მანშეტების დადება კუჭზე და ამით მისი მოცულობის შემცირება. ესე იგი საუბარი არის იმაზე, რომ რესტრიქციული ოპერაციები თავისთავად გულისხმობს კუჭის მოცულობის შემცირებას. ეს ისე უნდა შემცირდეს, რომ დაახლოებით საბოლოო ჯამში 100-200 გრამის მოცულობა ქონდეს. ეს ოპერაციები ადამიანებს უკარგავს, რა თქმა უნდა, განწყობის გზნობა აქვთ მალევე. და რა თქმა უნდა ამის შედეგად საკვები შეთვისება ხდება ნაკლებად. თუ ამ შემთხვევაში იღებს ადამიანი თავისი ორგანიზმისთვის საჭირო რაოდენობის კალორიას, როდესაც თქვა თუ კი ჭამს კილოგრამ საკვებს და დღეში მიიღებს 200 გრამს. აი სწორედ უბედურება იმაში არის, რომ ჩვენ ცხოვრებისეულად რას ვშვებით? საკვებს ღებულობთ, სუქდებით, მერე კი ხარჯავთ თანხას იმისთვის, რომ დავსუსტდეთ. აი პირდაპირ ესე თქვა, ცხოვრობდეთ, რომ უკვე ღებულობდეთ იმდენს, რამდენს შეიძლება, მაშინ ის რგოლი ამოვარდება და ეს თანხები თქვა, შეიძლება სხვა უკეთესი რამისთვის გამოიყენოთ ადამიანებმა. ხოლო სიმსუქნის შემთხვევაში სწორედ იმიტომ სუქდებიან ადამიანები, რომ ისინი ღებულობენ უფრო მეტ კალორიებს, ვიდრე ისინი ხარჯავენ. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ხო არ არის ესე თქვა? რა თქმა უნდა, არა. სხვა ფაქტორები არის წონის. არა, საბოლოო შემთხვევაში ეს ასეა. მაგრამ რა თქმა უნდა, ის ფაქტორები გენეტიკური ყოფითი და ასე შემდეგ, ეს განაპირობებს გარკვეულწოდ ვინმეც ვის ნაკლებს. ისე ბუნებაზე შეიძლება ორ ადამიანმა ერთნაირ რაოდენობის საკვები მიიღოს, ერთი გასუქდეს, მეორე კი არა. ამიტომ ის ფაქტორები, რაზეც ქალბატონა სალომე ლაპარაკ, ამ შემთხვევაში მუშაობს და ეს მართებულია. მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ რატო წარმოვიდეთ ასეთი, რომ ამ დაავადების თქვათ განსაზღვრისათვის და ოპერაციულ მკურნალობაში შემოიღეს მასის ინდექსი. Ну, убраут მოსახლეობისთვის იქნება კარგი, თუ ამ ეს მარტივად გამოიანგარიშება და საერთაშორისო კლასიფიკაციით არის რამდენიმე სახის, ესე იგი, წონის სახეობა ამ ინდექსის მიხედვით. ესე იგი, ნაკლები წონა, ესე იგი, როცა თქვათ მასის ინდექსი. აი, პირველად თქვათ, რომ არის მასის ინდექსი როგორ განსაზღვრება. ესე იგი, ჩვენი წონა უნდა გაიყოს სიმაღლის მეტრობით, როგორც მეტრობაში, თქვათ, მეტრო 75, ესე მეტრო 75 კვადრატში. ეს არის სხეულის წონის გადანაწილება სხეულის ფარზე. აჰა. იმ შემთხვევაში თუ მასის ინდექსი 18.5-ზე ნაკლები არის, ეს არის დაბალწონიანი ადამიანი. საშუალო წონის ადამიანის, ნორმალური კვების ადამიანის მასის ინდექსი არის 18.5-დან 25-მდე. ჭარბი წონის ადამიანი ეს არის 25-დან 30-მდე. პირველი ხარისხის სიმსუქნე ეს არის 30-დან 35-მდე. მეორესი 35-დან 40-მდე, 40-ის ზემოთ არის ეს უკვე მორბიდული დაავადება, პათოლოგიური ჭარბწონიანობა. ამიტომ ასეთ პაციენტებს უკვე სხვა მეთოდით მკურნალობა არ შეუძლიათ. ესე იგი, ამიტომ ამავე ინდექსის მეთოდით იანგარიშება, თქვათ, რაზომაზე დაუპატარავებთ პაციენტს კუჭს, თუ ყველა სტანდარტულად, თქვათ, ერთ ზომამდე იკვეთება, პატარავდება. ამ დაავადებებში კიდევ არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. არიან თუ არა ეს დაავადებები, დაავადებული შაქრიანი ტიპის, მეორე ტიპის დაავადება, დიაბეტი დაავადებულები. ახლა მე ხშირად პრესაში და ტელევიზიაში რამდენჯერ მინახავს, რა დიაბეტის მკურნალობა, აი რო თქვა, რომ ეს პირდაპირ მკურნალობა ასეთი არ არსებობს, მაგრამ იმის გამო, რომ ნაწლავებში, აი 12 გოჯას ნაწლავში არის რეცეპტორები, რომლებიც განაგებენ, თქვა, ინსულინის გამოყოფას და რეგულირებას, ასე თქვა, ნახშირწყლების რეგულირებას.
amatus auzilebeli piroba ro es operatsia unda chatardes ise ro es 12 gojanazla uqvebidan gamoitishos tlianat tlianat am shemtkhovashi efekti მიიღება მაღალი არის და თქვა თუ ადამიანი თქვა დიეტით ირეგულირებდა ესე ნორმის პარამეტრებში შაქარს ან ცირე რაოდენობის გონდა მომატებული შაქმენდებოდა ისინი შეიძლება განკურნებულად ჩაეთვალა რა თქმა უნდა ისინი ვინც ძალიან მაღალი რაოდენობით გონდა შაქრის საწინააღმდეგო პრეპარატებს იმას შეულევდა გაუმესამედეს ეს პრეპარატები ამხრივ ეს შეუდარებელია ეს ეფექტი მაგრამ ისევ ეს დამოკიდებული ეფექტი მიიღება ნაკლები ენერგიის მიღების ხარჯზე რავადაში ხედავს პაციენტის შედეგს, როგორ იწყება მისი წონაში კილების პროცესი. თუ ესეც თქვა გრაფიკულად არის განსაზღვრული თვეში ამდენი კილოგრამი უნდა დაიკლოს. Ну, არ ვიქნები მართალი თუ მეტყურო ჩვენ ზუსტად შემიძლია განსაზღვროთ ის როგორ კილება ექნება და რა პერიოდში. ჩვენ ვიცით რომ ეს კილება ექნება. მაგრამ ესე იგი და რა დონემდე ჩამოვა ეს, ამას ნუ დაახლოებით წელიწადი ჭირდება, რომ გარკვეულ მნიშვნელოვანი შედეგი სახეზე იყოს. მნიშვნელოვანი შედეგი ის თავის თავად ყოველთვიურად ისკლებულობს. მაგრამ მნიშვნელოვანი შედავს, ну, 4-5 თვის შემდეგ. შემდგომ. ხო, აი, ასეთი ამოწყობა ზოგჯერ საჭიროებენ გარკვეული კორექციას ვიტამინების, ელექტროლიტების და პირველი 6 თვეს შეიძლება მათთვის ცოტა ძიმედ გადასატანი იყოს. ეს ნარკოზის ზემოქმედების ქვეშ ხდება თუ თქვათ ეს არის ადგილობრივი ანესთოდია. ზოგადი გაუტკივარებით. ყველა ოპერაცია კეთება ზოგადი გაუტკივარებით. და აი ამ ოპერაციის შემდეგ როგორია ნორმა? რა რაოდენობის საკვები უნდა მიიღოს პაციენტმა? ჩვენ არ ზუდავთ პაციენტებს საკვების მიღების ნორმირებაში. პირველ უახლოეს პერიოდში, რა თქმა უნდა, ჩვენ გარკვეულ დიეტით ვარეგულირებთ ავადმყოფის ცხოვრებას, ასე ვთქვათ, რაც ძირითადად განპირობებული საკვები უნდა იყოს ადვილად მისაღები დამუშავებული. მოსანელებლად თერმულად, თერმულად დამუშავებული და რა თქმა უნდა მექანიკურად დამუშავებული. დაქვს მოცებული, იმიტომ რომ თქვა კუჭი რომელიც არის ძალიან ასე თქო ორგანული მოტორი, ასე თქვა რომელიც აკუჭმაცებს და ატრიალებს ამ საკვებს და აი თქვა ხორცსაკების თუ ეს მანქანის როლს ასრულებს, გარკვეულწილად ეს ფუნქცია მასე კარგება. შემდგომში ისიც უნდა თქვა რომ კუჭი შემდგომში მატულობს და ახალგაზრდა პაციენტებს თქვა რომელთაც ძალიან მაღალი ინდექსი არ აქვს კვების მალაბსორბციულ ოპერაციებს არ უკეთებენ, მხოლოდ კუჭის დამპატარებელ ოპერაციებს უკეთებენ, მაგრამ ეს ეფექტი შესაძლოა რამოდენიმე წლით იყოს ეფექტი მივიღოთ, მაგრამ შემდგომში შეიძლება ეს ეფექტი უკვე აღარ იყოს საკმარისი მისი წონის გარკვეულ დონეზე შესანარჩუნებლად. ანუ თუ კი კუჭს აქვს კი გაზრდის ფუნქცია, ხო ეს ელასტიურია საკმაოდ და თუ კი ჩვენ არ გააკონტროლებს კვების რაციონს, ანუ შესაძლებელია რომ ისევ ამ პრობლემის წინაშე დადგეს თქვენ ამას მეუბნებით. მე მინდა ის გითხრათ ის რომ ადამიანი რომელსაც ჩვენ უკვე მიუყვანთ იმ კონდიციამდე რომ დაიკლებს, მას უკვე მოთხოვნილება კვების ისეთი არ ექნება, ცხოვრების წესი ეცვლება, ფსიქოლოგიური მომენტებიც ეცვლება, ბარიერების ხორცება. ანუ თუ გიგავთ ამამდე მაინც გურმანები ვართ ქართველები. ხო, ნუ ამ შემთხვევაში გარის რეზერვები რა უნდა გაკეთდეს ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს ნუ ადამიანი როგორ მოულის თავს ესე იგი, ამაზე არის. ანუ ისე რომ ვთქვათ გაკეთდა ოპერაცია და დავასრულეთ არ არის, მაინც საჭიროებს ექიმის მუდმივ რა პერიოდში ერთხელ უნდა მოვიდეს კონსულტაციაზე ოპერაციაში. ანუ ოპერაციები ცოტა ნუ მე ვთვლი და მე მიხარი რომ აჭარის დანდაცვის სამინისტრომ ძალიან ახლო მომენტში გაითავისა ის რომ ეს არის დაავადება და პირველი იყო საქართველოში ვინც ასეთი ამოტყობების დაფინანსება დაიწყო. როდის დაიწყეთ აი ამათი დაფინანსება? პრაქტიკულად ერთი წელია დაფინანსება მიდის სახელმწიფოს ჩვენი სამინისტროს მიერ, მაგრამ ეხლა საყოველთაო პროგრამას აფინანსებს, თუმცა იქ პირობები არის მოთხოვნებისა და ეს ამოტყობი პრაქტიკულად რეანიმაციულ მდგომარეობაში უნდა იყოს ფონდი რომ ათონ კურნალოთ. ამ კურნალობაში კი ჩვენ ესე იგი ამ მომენტში ჩვენ ოპერაციას ვერ გავუკეთებთ. ქალბატონო სალომონ თქვენ გაგემარჯვეთ რომ ამოტყობი ეს არის მულტიპროფილური დაავადება, რომლის კურნალობაში რამდენიმე პროფილის ექიმები იღებენ მონაწილეობას, ქირურგების გარდა. ეს არის ენდოკრინოლოგები, კარდიოლოგები, ანესთეზიოლოგები, ფსიქოთერაპევტები, განსაკუთრებული არის ესო ფსიქოლოგიური მომზადება. ჩვენ ავადმყოფებს ამზადებს წინა ოპერაციის პერიოდში 2-3 თვით ადრე. ისინი გარკვეულ დიეტას ღებულობენ, ამზადებენ ფსიქოლოგიურად და მოდიან უკვე გარკვეულწილად მომზადებულ, შემზადებულები ამისთვის. თუ ავადმყოფებს არ აქვს мотиваცია ეს ერთ-ერთ უკუჩვენებას ჩამოადგენს წარმოადგენს ოპერაციას. ესე არ შეიძლება ოპერაციის ოპერაცია თუ მას არ აქვს мотиваცია ამისთვის. ახლა რადგან კიდე აი უკუჩვენებას ვთქვით, არ შეიძლება ოპერაციის გაკეთება 16 წელს ასაკამდე ბავშვებისთვის. აი ხო, ესე იგი არ შეიძლება თქვათ ოპერაცია მიმდინარე ფეხზიმობის ფეხზიმობაში ყოფი ქალბატონებისათვის. არ შეიძლება ოპერაციის გაკეთება თქვათ ზოგად ქირურგიული
ანალიზიულოგიური პრობლემები თუ არის დაწვრთულა უნდა ამათ ამავდროულ ადამიანებს სხვა მიზეზითაც არ შეიძლება ოპერაცია გაკეთება ამათვისაც ეს არ შეიძლება ამიტომ ეს საკმაოდ დიდი მსხვა არის იქ სხვადასხვაშორის კიდევ არის სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა წესები არსებობს მაგრამ მე პირადად მიმაჩნია რომ ეს ძირითადი მიზეზები არის რის გამოც ოპერაცია არ უნდა გაკეთდეს ადამიანებს ბავშვების თემაზე მინდა უცებად კითხოთ მაგრამ ამამდე მაყურებელი გოლოდება საღამო მშვიდობისა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა მოგესალმებით. გამარჯობა. მინდოდა ეს კითხვა ზუსტად რომ რა შემთხვევაში ეთქება უარი ავადმყოფს ოპერაციაზე. მინდოდა ეს კითხვა დამესვა. Ну, მე ალბათ უკვე გიპასუხეთ ამ კითხვაზე თუ უსმენთ. კი, სამწუხაროდ უკვე შემოსული იყო ზარი. აა, გავიმეორე თუ უკვე პასუხი დამატვალე. თუ გამოგრჩა და რაიმე არის ისეთი რის გამოც. ისეთი არაფერი არ გამოდის ზირითად ასპექტებში პასუხეთ. მადლობა. აი, ბავშვებზე საუბრობდით და მე მინდოდა რომ ამ თემას შევხებოდი. რატომ არ შეიძლება 16 წლამდე ასაკის ბავშვებისათვის მხოლოდ იმიტომ რომ თქვა ეს არ არის სრულწლოვანი და შეიძლება კუჭის მოცულობა ისევ გაიზარდოს თუ თქვა სხვა რაიმე. Ну, მარტივად რომ თქვა ეს ძალიან მოკლედ ეს არის რა არის დამთავრებული საერთოდ ადამიანის ფორმირება მისი ზრისა და ჩამოყალიბების პროცესი და ამიტომ ამ პერიოდში ჯობია ეს არ გაკეთდეს. 17 წელს ასაკიდან უკვე რეკომენდირებულია. უსასრულო 18-20 წლის შემდეგ ეს შეიძლება. თუ კიდე გვენეთ ქირურგიული ჩარევა არის ბოლო მომენტი, თუ სხვა საშუალებებით მისი კურნალობა არ შეიძლება. ან ვერ მოხერხდა. აქ არის ისე ვითხარ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური ფაქტორი. თუ ადამიანს არ შეუძლია ჩამასტავი და ანებს ყოფაზე დამოკიდებ. ხო, ან იმ შედეგების მიღწეული შედეგები, თქვა რაღაცა პერიოდში დაიკლო, თქვა დიეტოთერაპიით, ფსიქოლოგების, ენდოკრინოლოგის ჩარევი და ამას ვერ ინარჩუნებს. ამ შემთხვევაში შეიძლება ოპერაცია გაკეთდეს. მორიგი მაყურებელი გველოდება. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. მაინტერესებს ესეთი რაღაც. არ მაწუხებს არაფერი და კოეფიციენტით გამოთვალე 40-ია კოეფიციენტი. თუ შეიძლება რომ ოპერაცია გავიკეთო. Ну, აი თქვა მანჟეტების დადებით. დიდი მადლობა ზარისთვის. კი პასუხებთ. ესე იგი, როგორც ვთქვი, საერთაშორისო კლასიფიკაცია და მიდგომით მასის ინდექსი 40 უკვე არის პირდაპირ ჩვენება ოპერაციულ კურნალობებში. თუ სხვა რაიმე უკვე ჩვენება არ არსებობს. მანშეტები საკმაოდ ძვირადღირებული საშუალება არის, ეფექტურია, რომელიც იძლევა კუჭის დაპატარების საშუალებას, მაგრამ ის არ არის იმდენად ეფექტური, როგორც თქვათ, რესტრიქტიული ოპერაციები კუჭზე და მალაბსორბციული გადაწყვეტა ამ საკითხის. მუდმივია ეს მანჟეტი თუ თქვათ საჭიროებს შემდგომ პერიოდულად გამოცვლას. Ну, შემიძლია გითხრათ, რომ მანჟეტს აქვს ერთი თავისებურება, რომ მანჟეტის დიამეტრი, მანჟეტით კუჭის დიამეტრის გასასვლელის რეგულირება შეიძლება თქვენ თვითონ. მასზე ასვლის სპეციალური მოწყობილობა, რომელზე ხელის დაჭირეთ, ის მოიმატებს ან მოიწევს. გარედან, მე თქვათ პაციენტს. ეს მანჟეტის, თქვათ ეს პულტი, ასე თქვათ, მდებარეობს კანქვეში. მაგრამ კიდე გვერდ მანჟეტებს და სხვა საშუალებებს აქვს ну наклеби оператисоба им операция кна რომელსაც ჩვენ ვამბობთ. იგივე ლაპარაკობია. პერიოდშორისა მანშეტები, ну ძვირადღირებული ფონება არის და არისო ჩვენ სარგებლო და ზოგიერთ პაციენტის სხვა დაავადებების დროს, როცა მუსლის ხუში ვიყავი და ჭარბი წონისადმი იყოს, მათთან შეთანხმებით ვაკეთებდი ასე თქვა ხელოვნურ მანშეტებს სხვა გარაგანწოვადი ქსოვილებიდან და ვაპატარებდით კუჭის მოცულობას. მაგრამ როგორც გითხარეს, კუჭის მოცულობა შემდგომში ისევ იზრდება. აუცილებელია თუ არა საათების დაცვა, აი როდის ვიკვებოთ დღეში რამდენჯერ, რამდენი საათის ინტერვალით, როდესაც თქვა უკვე ოპერაცია გვაქვს წარმატებულად გაკეთება. საათის ყველასათვის აუცილებელია. თუ ცხოვრების საშუალება გვაძლევს ამ ფუფუნებას, რომ ვიკვებოთ ყოველ 3-4 საათში ცირე ულოპებით, ეს არის ბედნიერება ყველასათვის. Ну, მაგალითად მე ასეთ ბედნიერება არ მაქვს. დღეს მაგალითად ერთხელ ვისადილ. ცოტანი არიან ესეთები. სამწუხაროდ ჩვენ ცხოვრება და ამ შემთხვევაში რა შედეგებამდე შეიძლება მივიდეს პაციენტი? თუ კი თქვა ვერ დაიცავს ან არ დაიცავს აი ამ ნორმებს. ოპერაციამდე თუ ოპერაციის შემდგომ? ოპერაციის შემდგომ. ოპერაციის შემდეგ პრაქტიკულად არ არსებობს რისკები იმისი, რომ ესე იგი წონაში მოიმატოს. არ არსებობს რისკები. მრავალი სითხის მიღება თუ არის რეკომენდი თუ აიტანს კუჭის სითხის მიღებას დიდი რაოდენობით იქნება ეს ალკოგოლური თუ არაალკოგოლური თუნდაც საფხულის ცხელ დღეებში
თქვა ოპერაციის შემდგომ პერიოდში, მოკლე პერიოდში, უახლოეს პერიოდში არ არის სასურველი სითხით დატვირთვა. იმიტომ რომ ორგანიზმი ვერ ითვისებს იმ რაოდენობის სითხე და შეიძლება და კარგავს ბევრ ცილას, ცხიმებს, ელექტროლიტებს და ამიტომ შესაძლებელია რომ შეშუპებები კონდეს. კიდურების, მუცელს განხეშე შეშუპებები იყოს. მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანმა ეს უკვე ესე ვთქვათ, მოდად გადახედავთ, რომ ყველა ადამიანი თითქმის ბოთლი დადის და სითხეს ღებულობს. ჩვეულებრივმა ადამიანმა უნდა მიიღოს ლიტრა ნახევარი, ორი ლიტრა სითხეს. ეს იქნება საკვებით თუ პირდაპირ წყლის მიღებით. ხალბატონებზე საუბრობდით, ფეხმძიმე ხალბატონებზე არ შეიძლება, ვთქვათ, ორსულობის პერიოდში გასაგებია, მაგრამ აი შემდგომ არ არის, ვთქვათ, ეს დაკავშირებული რისკ ფაქტორებთან, თუ კი ვთქვათ, მეორე შვილის გაჩენას, მესამე შვილის გაჩენას გეგმავს ხალბატონი. Ну, ეხლა თუ ადამიანს შვილობა ქონდა, ესე ფეხმძიმობა ქონდა და სულ და პრობლემა ახლა არ დგება. მაგრამ იმათვის, ვისაც აქვს ესე მორბიდული ან პათოლოგიური გაცხიმოვნება, ჭარბწონიანობა, მათთვის ესე იგი ეს ერთ-ერთი მაჩვენებელია იმისი, რომ თქვათ, შვილოსნობის პრობლემა შეექმნათ. ეს ენდოკრინული და გენიტალური პრობლემების გამო. განუვითარებლობა ხშირად არის ამ ორგანოების. ამიტომ ასეთ პაციენტებს ეს პრობლემა შესაძლოა ქონდეთ უკვე ამ დაავადებასთან ერთად. როგორც ვთქვით, ერთ-ერთი მიზეზი ენდოკრინული მოშლილობა არის ჭარბწონიანობის. კი. რეაგირებს თუ არა მედიკამენტებზე კუჭი უარყოფითად, ნაოპერაციები კუჭი უკვე? ყველა კუჭი რეაგირებს მედიკამენტებზე უარყოფითად. მაგრამ ამ შემთხვევაში იზრდება რისკები? არა, მეტად არ იზრდება. მაგრამ მე ის მისთვა მინდა რომ სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ქირურგებისთვის განსაკუთრებით ანტიაგრეგანტები, თქვათ, ანტიკოაგულანტები, ასპირინისა და ჰორმონების ჭარბა გამოყენება, ესე იგი გამოიწვია ის, რომ სისტენე კუჭიდან, კუჭნაწლავიდან სისტენიანა პაციენტების რიცხვა კატასტროფულად მოიმატა. და მე შეხვათაშორის ერთ-ერთი მომხრე ვარ იმისა, რომ საქართველოში როგორც ნა ბოლოს დაინერგა მედიკამენტების მხოლოდ რეცეპტების გაშვება. კი, ეს საკმაოდ დადებითი მომენტია და კიდევ ერთი არ ვიცი, შეიძლება უცნაური კითხვა იყოს, მაგრამ აი ამ ოპერაციის შემდგომ არსებობს არა იმის რისკი, რომ აი ზედმეტი კლება იქნება წონაში, უკვე თქვა, მეორე უკიდურებაში ჩავარდება პაციენტი. ახლა რა, მე ვითხარით, რომ თავიდან ეს რო თქვა, აი 2-4 ასე დაპროგრამირებული იყოს, არ არის. არ არის. ამიტომ შესაძლებელია ასეთ რამ მოხდეს, მაგრამ ამის კორეგირება შეიძლება კვლავ და კვლავ, იმიტომ ჩვენ იმ ნაწლა არაფერს არ ვაკლებთ. ნაწლების სიგრძე ხდება, რჩება იგივე რაც აქვს ადამიანს, მხოლოდ გამოთიშული არის კვებიდან და ამის აღდგენა შეიძლება. მაგრამ ეს ისე ჯდება ოპერაციის ფასად, ასე ვთქვათ. აი იწურება ჩვენი გადაცემის დრო, ამიტომ მე გითხრათ რომ შეაჯამოთ და თქვათ საკუთარი რეკომენდაციები მისცეთ, როგორც ან ჭარბი წონის პრობლემის მქონე ადამიანებს, ისე უკვე ადამიანებს, რომელსაც გაკეთებული აქვთ ეს ოპერაცია, რას უნდა მოერიგნონ და რა ზომებს უნდა მიმართონ, იმისთვის რომ საკუთარ ჯანმრთელობას არ შეუქმნან საფრთხე. Ну პირველი რომ დავიწყებ იქიდან, რასაც მე ვაკეთებ, რომ ყოველას უშურებო იცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრების წესით. გააკონტროლონ კვების რაციონი. კვების რაციონი, ცხოვრების დასვენება, აქტიური ცხოვრების წესით იცხოვრონ, თქვა, სპორტი, ჯანმრთელობა, მაგრამ არის მეორე საკითხები, თქვა, იმ პაციენტებზე, რომელსაც ეს გარდაულად ემართება თავისი გენეტიკური, ფსიქოლოგიური და სხვა ფაქტორების გათვალისწინებით, მიუხედავად ემართებათ, იმათვის, რა თქმა უნდა, არსებობს ეს გზა, რომ ოპერაციული გზით შეძლონ წონის კორეგირება. და თქვა, თავისი სხეულის ისეთ ფორმაში ჩაკნა, რომელიც მისთვის ფსიქოლოგიურად და სხვისთვისაც ფსიქოლოგიურად კომფორტული იქნება. ამიტომ ეს მნიშვნელოვანი საკითხია და მე მიხარია, რომ ამ საკითხში მიუხედავად ჩვენი შეჭირული ცხოვრებისა, ერთ შემთხვევაში ჯანმრთელობის სამინისტრო, მეორე შემთხვევაში საყოველთაო დაზღვევა და მე მინდა, რომ განსაკუთრებით დაგვნიშნო ჩვენი რეფერალური საავადმყოფო ხელმძღვანელობა ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ჩვენ უზრუნველყონ ამ ტექნოლოგიებით, საკმაოდ ძვირი ტექნოლოგიები, იგივე ლაპაროსკოპიური დანადგარის ღირებულობა $60,000 ღირებულობს. თითოეული კატრიჯი, მაგალითად, რომელიც ლაპაროსკოპიურ ოპერაციისთვის ძვირად ღირებული არის და ერთ ოპერაციაზე კატრიჯების სახით მხოლოდ 2000 ლარამდე იხარჯება. კანკერავი ტერავი აპარატების საჭირო მოწყობილობა ვეხარჯება რომ სხვას. ამიტომ მე მინდა რომ ისე ოპტიმისტურად ნოტაზე დავამთავრო ეს, რომ ჩვენთვის საბედნიეროდ ეს პრობლემა გადაწყვეტილი იქნა ამ ხრივ.
და მინდა კიდევ ვისარგებლოთ ერთი რეთ და თქვა რომ ჩვენს ოპერაციები ადრე დავისმეთ 96 წელს მე და ბატონ იაკობი ბერიძე პირველი ბარი ადრეული ოპერაცია გავაკეთე დაჭერაში და შეიძლება ეს ერთ-ერთი პირველი იყო მაგრამ სამწუხაროდ რომ დიმის გავა რომ ეკონომიკურმა პრობლემებმა თქვა იმით რომ ტექნოლოგიები ისეთი არ იყო და კიდევ იმისათვის რომ ჩვენი საზოგადოება არ იყო მზად ამისათვის ეს ოპერაციები დღემდე ვერ ისეთი ფართო მასშტაბით ვერ ტარდება როგორც უნდა ჩვენ როგორც შეიძლება ჩვენ მოსახლეობას სამწუხაროდ ბატონს რომ მე წარმატებები მინდა გისურვოთ ამოიწურა ჩვენი დრო წუხარ მედიცინის საათისთვის განკუთვნილი დრო სამწუხაროდ ამოიწურა ჭარბწონასთან დაკავშირებულ პრობლემებზე და მისი გადაჭრის ლაპარასკოპიულ მეთოდებზე უახლოესი 1 საათის განმავლობაში მედიცინის დოქტორი პროფესორი ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის თერაპიული დეპარტამენტის უფროსი ენდოკრინოლოგი სალომე ხლონტი და მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის ქირურგიული მიმართულების ხელმძღვანელი ზურაბ ჩიხლაძე გესაუბრათ მათთან ერთად გადაცემის სტუდიიდან მე თამარ კიკნაძე მუშაობდი შეგახსენებთ გადაცემის სპონსორია სამედიცინო კორპორაცია ევექსი ტრადიციულად ორი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის